ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო კამპანიას დროებით წყვეტს. მიზეზი 2008 წლის აგვისტოში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეულია. ამიტომ 7 და 8 აგვისტოს მმართველი გუნდი ყველა იმ ღონისძიებას გაუქმებს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დაიგეგმა. ორი დღის განმავლობაში შეჩერდება სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო რეკლამები და კლიპებიც. ნაციონალები ანალოგიური საქციელისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. ამ მოწოდებას ცოტა ხნის წინ ქართული ოცნება გამოეხმაურა, როგორც მაია ფანჯიკიძე აცხადებს, ამ მიმართვას კოალიცია უერთდება და ხვალდაზე ქართული ოცნება ყველა საარჩევნო ღონისძიებას გაუქმებს. ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვიტა, რომ 7 და 8 აგვისტოს, ან მომავალი ორი დღის განმავლობაში, შეაჩეროს თავისი პოლიტიკური კამპანია, საარჩევნო კამპანია მოქმედებაში, როგორც სარეკლამო რგოლები, ასევე კარდაკარ კამპანია, თავისი საინფორმაციო ბუკლეტების დარიგება, საჯარო შეხვედრები მოქალაქეებთან. ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ დროს ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს იმ საკითხებით დაკავებული და გაერთიანებული, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ვაჟკაცების პატივის მიგებაა.